Rustavelis Gamziris Sami, Eronuli Muzeumis Okros Fondi, Saris Adgili, Sadac Unikalurma Saganzurma Binedaido, Peri Ioane Zosimes, Pirveli Khelnatseri Tsigni Partia, Kartuli Otsnebis, Sapatio Tamjdomaris Bidzina Ivanishvilisa da Misi Ojakhis, Kvelmokmedebis Shedegat Ukve Kveqnis Sakutreba. Sakartveloshi Akamde Kartveli Sasuliero Mtserelis Gadamtserisa da Mtargmnelis Artserti Originali Ar Moipoveboda. Sinas Mtis Kolektsiis Am Umnish Nolovanes palimpsest sakartveloshi araerti adamiani elodeboda sazogaduebis magali interesidan gamomdinare khelnatseris nakhva damtvalierebleps dgeidan sheuzliat Zalzet muharulebi vart eronul muzeumshi muzeumis tanamshromlebi vinaidan chamobrzanda sakartveloshi kartveli sasuliero mtserlis Ioane Zosimes khelnatseri romelmats ukve daidobina eronuli muzeumis okros fondis kristianuli saganzuris gamopenaze da is gamoipina iseti sezmindebis gverdit rogorits aris bedis barzimi zarzmis perisvalebis khati anchis khati khakhulis კარედი ხატი თამარ მეფის ჯვარი და ასე შემდეგ. Მე მინდა ამ საქველმოქმედო და მამულიშვილური საქმისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მის ოჯახს და ფონდ ქართუს. ეს არის მეათე საუკუნის უკვე მეორე ნახევარი დასაწყისიდან. ეს არის ქართულ კულტურაში უჩოულო აღვავების ხანა და ამ პერიოდში ესეთი სასულიერო მოღვაწის ცხოვრება და შემოქმედება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. Ყველაფერთან ერთად და მონასტრების დანიშნულება იყო სწორედ ეს, რომ ევროპული კულტურა შემოეტანა საქართველოში. Ioane Zosime არსად არ წერს, რომ ის არის ავტორი რომელიმე ნაწარმოებისა, მაგრამ მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა სწორედ მას ეკუთვნის და ეს არ არის გადაწერილი. ის არის გადამწერის, მჩხრეკელის, შემგვამკობელის, შემადგენელის და რედაქტორიც მთელი ამ დიდი მემკვიდრეობისა. Ironulis Saganzurit, თვითმფრინავით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დილის 10 საათზე დაეშვა. Რის შემდეგაც ისტორიული მნიშვნელობის წიგნი შესაბამისი პროტოკოლის დაცვით საპატრიარქოში მიიტანეს, სადაც სასულიერო პირებმა პარაკლისი აღავლინეს. Საპატრიარქოში იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრიც. Ირაკლი კობახიძემ ხაზი გაუსვა უნიკალური ხელნაწერის საქართველოში ჩამობრძანების მნიშვნელობას და ბიძინა ივანიშვილს მადლობა გადაუხადა. Bedinereba, am unicalul ხელნაწერის panem sestit, საქართველოში ჩამოდანა, საქართველოში ჩამობრძანება, მე ჩევერთები, თქვენ და მადლობის სიტყვებს, ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიმართ, მინდა გავახსენო, რომ ისი ქველმოქმედება არსებითად იყო მიმართული ჩვენი ქვეყნის ეროვნული იდენტობის დაცვისკენ, შენარჩუნებისკენ და მისი ეს მორგი ქველმოქმედებაც არის ამის კიდევ ერთი გამოხატულება და მადლობა მას. Ამისათვის ძალიან ბედნიერი ვართ ყველა, რომ ეს საგანძური თავის ადგილს დაიმკვიდრებს ჩვენს ქვეყანაში და მინდა ეს ყველაფერი მიულოცო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, სრულიად საქართველოს. ეს აღნიშნავს შესანიშნავ მოვლენას, ამ დიდებული ხელნაწერის პალიმპსესტის საქართველოში ჩამოტანას და ვფიქრობთ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობაზე, ჩვენს ისტორიულ სიძველეებს, მის მნიშვნელობას. Უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ისტორიული სიწმინდეების მოპატრონობას და დაცვას. Მე მინდა განსაკუთრებით მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ამ დიდებული შენაძენით გაამდინარა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. Წიგნი, რომელშიც ქრისტეს ენა ქართულს ერწყმის, ქართული ოცნების დამფუძნებელმა და საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა ქრისტის აუქციონზე 1,250,000 ფუნტად შეიძინა. 70 გვერდიანი პალიმფსესტი ქრისტიანული პალესტინის არამეულ ენაზეა შედგენილი, რომელიც მე-7 საუკუნეებით თარიღდება. Წიგნი სახარებების ყველაზე ადრეულ ტექსტებს მოიცავს, ხოლო 10 საუკუნეში Ioane Zosime მასზე ტექსტი ქართული ანბანით პირადად გადააწერა. ხელნაწერი საუკუნეების განმავლობაში სინას მთაზე წმინდა ეკატერინეს მონასტერში იყო დაცული, თუმცა 19 საუკუნიდან ის დაიკარგა. ოფიციალური ცნობების თანახმად წლების განმავლობაში კერძო კოლექციონერის მარტინ შუენის კოლექციაში ინახებოდა. Ამ წლის ზაფხულში აუქციონზე, ქრისტის აუქციონზე მოხდა აღნიშნული ხელნაწერის შეძენა ფონდის მხრიდან. ეს ფონდს დაუჭდა
da 1 milion 250 000 გერმანკა სტერლინგი არის უნიკალური ის საისტორიო არტეფაქტი, რომელიც გადაეცემა სახელმწიფოს ფონდის მხრიდან და დაიდება უახლოეს მომავალში ჩვენს მუზეუმში. Ბიძინა ივანიშვილის უპრეცედენტო ქველმოქმედება და ქართული საქმე, რომლის შედეგადაც ისტორიული მოვლენა უკვე შეფასდა ბერი იოანე ზოსიმეს საქართველოში დაბრუნებად. Ქართული ოცნების წარმომადგენლების შეფასებით ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ეს არის ეროვნული მნიშვნელობის მორიგი საქველმოქმედო აქტი. იცით რომ ქართული ტექსტის გარდა იქ არის არამეულ ენაზე შესრულებული ტექსტი, ამიტომ ეს უნიკალური ძეგლი არის არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ბევრი მათთვის, ვინც დაინტერესებულია მსოფლიო ისტორიით. Რა თქმა უნდა, მადლობა ეკუთვნის განსაკუთრებული ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც როგორც ყოველთვის ეროვნული საქმე, როცა იყო გასაკეთებელი, ეს საქმე გააკეთა. ბატონი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედება არის უპრეცედენტო. იცით რომ 3 მილიარდი დოლარის ქველმოქმედება აქვს გაწეული ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს. Da, დღევანდელი დღე სწორედ არის ამის კიდევ ერთი დადასტურება, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქველმოქმედება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხისთვის. ეს ხელნაწერი არის უმნიშვნელოვანესი და ფასდაუდებელი საქანძური და საუნჯე მთლიანად ჩვენი ქვეყნის მატერიალური კულტურისათვის და თითოეული ქართველი დღეს ამაყობს, რომ ეს ხელნაწერი უბრუნდება საკუთარ სამშობლოს და რასაკვირველია ის ვერ მოხდებოდა, რომ არა ბიძინა ივანიშვილის ისტორიული ქველმოქმედება, რომ მან შეიძინა საერთაშორისო აუქციონზე შეიძინა არა საკუთარი თავისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის ქართული ისტორიისა და მემკვიდრეობისათვის. ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან გაკეთებული კიდევ ერთი ქველმოქმედება და კიდევ ერთი ეროვნული ქართული საქმე, რასაც ჩვენ უკვე მიჩვეულები ვართ ბოლო 30-35 წლის განმავლობაში. ხელნაწერის ნახვა დამთვალიერებლებს დღეიდან შეეძლებათ, რის შემდეგაც დარგის სპეციალისტები, ხელნაწერების მცოდნეები და სხვადასხვა სამეცნიერო ინსტიტუტის თანამშრომლები საგანძურს მეცნიერულ დონეზე შეისწავლიან.